მოგესალმებით. ვაგრძელებ გზოვის გაკვეთილებს. ჩვენს წინაში არის მშვენიერი ბრიოშე სტილით მოქსოვილი ნაქსოვი. დღევანდელი ვიდეო გაკვეთილი დაეთმობა სწორედ ამ ქსოვას. ბრიოშეს ქსოვას საფუძვლად უდევს ინგლისური რეზინა. სანამ ვიდეო გაკვეთილი დაიწყებოდეს, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი და შევუდგეთ ახლა გაკვეთილს. საქსოვ ჩხირებზე ავკრიფავთ 26 თვალს და მოვქსოვოთ რამდენიმე რიგი ინგლისური რეზინი. სქემა ასეთია. შეგახსენებთ, რომ ორნამენტის ფორმირებისთვის ფლების გადაადგილება ყოველთვის უნდა მოვახდინოთ წაღმა მხრიდან. როგორ განვასხვავოთ, რომელია წაღმა და რომელია უგუგმა? შეხედეთ აქ, ნახეთ. აი, უგუგმა ფლებს ხედავთ? ეხლა წაღმა მხრიდან გაჩვენებთ. აი, როგორია წაღმა მხარე. წაღმა ფლები. აი, ამ მხრიდან ეს აი ამ წაღმა მხრიდან უნდა მოვახდინოთ ფლების გადაჭარბინება. დაგვჭირდება აი ეს დამატებითი ჩხირი. დავიწყოთ. გადავიდან პირველ თვალს. შემდეგ უყურეთ. შემდეგ ვიღებ დამატებით ჩხირს და აი ამ ჩხირზე გადავიდანთ 6 თვალს. ესე იგი, ნახეთ როგორ ვითვლი. 1 2 3 4 და 5. და ესეც მე-6-ზე. აი ესე. შემდეგ მარჯვენა საქსოვი ჩხირით გავაგრძელებ ქსოვას. აი ესე. ესე 3 4 5 და 6. ეს 6 თვალი მოვქსოვე. შემდეგ ამ დამატებითი ჩხირიდან თვლებს გადავიტან მარცხენა ჩხირზე. უყურეთ როგორ? აი ესე. 1 თან დავითვლი. 2 3 4 5 და 6. ძალიან ყურადღებით იყავით, რომ თვალი არ ჩაგივარდეთ. თორემ მე კიდევ ცალკე საწვალებელია ეს თვალის ამოყვანა. შემდეგ გავაგრძელოთ ქსოვა. აი ესე. ესე. это сейчас მოვახდინეთ პირველი გადაჭრადინება. განვაგრძოთ ქსოვა. ეხლა ჩვენ უნდა მოვქსოვოთ 12 თვალი. ინგლისური რეზინა ჩვეულებრივად მოვქსოვოთ 12 თვალი. 1 2 ესე 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 და 12. აი ესე. შემდეგ ვიღებთ დამატებით ჩხირს. ესე. გადმოვიტანოთ დამატებით ჩხირზე ეს ფლები 1 2 3 4 5 და 6. აი ესე. ამი 4 5 და 6. ესე. ეხლა ამ ჩხირიდან მარცხენა ჩხირზე გადავიტანთ აი ამ თვლებს. 1 2 3 4
ხუთი და ექვსი. დავდოთ მაგიდაზე ეს დამატებითი ჩხირი. ცოტა ხანს არ დაგვჭირდება. შემდეგ დავხსოვთ ახლა ამას. აი ესე. ჩვეულებრივად ვაგრძელებთ როგორც ინგლისურ რევინას. მოგხსოვეთ ეს რიგი. აი ნახეთ. აი როგორ მოხდა ეს გადაჯვარედინება, ხედავთ? უნდა მოგხსოვოთ 11 რიგი. ჩვეულებრივად, როგორც ინგლისური რეზინა, როგორც არის მოგხსოვილი დანარჩენი ნაკსოვი ქვევით, ხო ხედავთ აი როგორ არის? მე-12 რიგიდან, რომელიც არის წაღმა რიგი, უნდა მოვახდინოთ გადაჯვარედინება ცენტრში. მოგხსოვეთ 11 რიგი. ხედავთ ხომ გადაჯვარედინებულს, როგორ ჩანს აქეთ გადავაჯვარედინეთ და აი აქეთ. ეხლა უნდა გადავაჯვარედინოთ აი აქ. ჩვეულებრივად მოგხსოვთ. მოგხსოვთ 12 თვალს, ესე იგი აქედან ეს არის განაპირა თვალი, ამას არ ვითვლით. ეხლა ავიღოთ დამატებითი ჩხირი და გადავიტანოთ ამ ჩხირზე 6 თვალი. 1 2 3 4 5 და 6. ესე. ჩავკიდოთ. შემდეგ ვსოვთ. ვაგრძელებთ ქსოვას. 1 2 3 4 5 და 6. ეხლა ჩვენ ეს თვლები უნდა გადავიტანოთ მარცხენა ჩხირზე. 2 3 4 5 და 6. ვაგრძელებ ჩვეულებრივად ინგლისური რეზინის ქსოვას. ესე. აი ნახეთ. ხედავთ? აი აქ როგორ არის გადაჯვარედინებული. უნდა მოვხსოვოთ 11 რიგი. მოვხსოვეთ 11 რიგი. ეხლა გადაჯვარედინება უნდა მოვახდინოთ აი აქ და აქ. გადავიტანთ პირველ თვალს. ესე. ავიღოთ დამატებითი ჩხირი შემდეგ. და ამ დამატებით ჩხირზე გადავიტანთ 6 თვალს. ნახეთ. 1 2 3 4 5 და 6. ესე. შემდეგ მარჯვენა საქსოვით ჩხირით ვქსოვთ
ცოლას ვაგრძელებთ. ჩვეულებრივად ინგლისური რეზინის პრინციპით. 2, 3, 4, 5 და 6. დამატებითი 9-დან თვლებს გადავიტანთ მარცხენა ჩხირზე. 1 თან ვითვლით. 2 3 4 5 და 6. აღარ გვინდა ახლა დამატებითი 9 დავდოთ მაგითაზე. შემდეგ ვაგრძელებ ჩვეულებრივად ინგლისური რეზინის ქსოვას. წაღმა, ორი თვალი, უგუღმა, მამათან ერთად, წაღმა, უგუღმა, მამათთან ერთად, აი ესე. დავითვალო კიდე ამ ქსოვას. უყვარს თვლა და ყურადღება. ავიღოთ დამატებითი 9. გადმოვიტანოთ აქეთკენ 1, 2, 3, 4, 5, 6. დავკსოვთ დარჩენს. 3, 4, 5, 6. დამატებითი 9-დან გადავიტანთ თვლებს მარცხენა ჩხირზე. 2, 3, 4, 5 და 6. ესე. აკრგორ არის ესე. მოვატრიალოთ. უნდა მოვხსოვოთ 11 რიგი. მე-12 რიგიდან, რომელიც არის წაღმა რიგი, უნდა მოვახდინოთ გადაჯვარედინება ცენტრში. მოვხსოვეთ 11 რიგი. აი ესეთი სახეები მიიღო. ნახეთ. და მეთანხმებით, რომ ულამაზესია მართლა წამისი კარდიგანი, ჟაკეტი, ლუზები, თან როგორი რბილი, როგორი რბილი ნაქსოვია, როგორი სასიამოვნო. ასე რომ შემოკარგებო, ჩვენი გაკვეთილი დასასრულს მიუახლოვდა. გისურვებთ წარმატებულ ქსოვას, ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას. გამოიწერეთ ჩემი არხი, დალაიქეთ ვიდეო. ეს ჩემთვის ერთგვარი სტიმული იქნება, რომ სულ უფრო და უფრო საინტერესო ვიდეოები ავდირთო. მომავალ შეხვედრაზე.